კოლეგებო, მოგესალმებით, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს სხდომა. განსახილველ საკითხებში გადმოსული არის გუშინ განხილული საკითხები მეორე მოსმენიდან მესამეზე და არის ერთი მეორე მოსმენის საკითხიც. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, კერძო რეგისტრაციაში უნდა გავაკტაროთ საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის მიერ წარმოდგენილი კომიტეტის დასკვნა საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფის ხალხის ძალას რეგისტრაციის თაობაზე გთხოვთ მხარი დაუჭიროთ. ასევე უნდა მივიღოთ ცნობად განათლების კომიტეტის ინფორმაცია. კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ პარლამენტის წევრის პატა სალიას არჩევის შესახებ. ულოცავთ ბატონ პალატას და უსურვებთ წარმატებულ საქმიანობას. ასევე გადმოცემული არის ნუსხა საპროცესო საკითხთა წესების კომიტეტის დადგენილების პროექტისა, რომელიც ეხება წინამოწვევის პარლამენტის კანონპროექტების გადმოტანას ახალ მოწვევაში. ასევე კულტურის კომიტეტიდან არის წინამოწვევის კანონპროექტთან დაკავშირებით სპორტის, ევროპასთან ინტეგრაციის, თავდაცვის უშროების, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის და განათლების კომიტეტის, რეგიონული პოლიტიკის კომიტეტის მხრიდან. როგორც ვხვდები, ყველა კომიტეტმა უკვე გააკეთა, ხომ ეს ნუსხა, მინდა მადლობა გადაგიხადოთ კომიტეტებს. ამ სწრაფ რეჟიმში, ასე ვთქვათ, მუშაობისთვის, რომ წინა მოწვევაში ინიცირებული ან განხილვის პროცესში მყოფი კანონპროექტებიდან ჩვენ ახლა დავადგენთ, რომ რომელი იქნას გადმოტანილი ახალ მოწვევაში და რომელზე გაგრძელდება მუშაობა. სხვა საკითხები თუ არ არის, გადავინახოთ 14 დარბაზში, ბიუროს სხდომა დახურულია.